ხეთე შეიხატოდი სიცოცხლის ხეზე ღმერთი რომ ყავს ფესვა და ფუძეთ ერთმანეთისგან სას და მიწას არასდროს ყოფდი მთვარ გიყვარდა ამიტომაც იზრდები უცებ სახლიდან გასულს გაზაფხული ქრჩებოდა უკან ზეცა მოგდევდა სახლისაკენ მზისფერი ჩანთით შე როგორც განცთან მისასვლელი პატარა რუკა უბრალო მაგრამ სამყაროსთვის ძვირფასი ჩანდი ცისარტყელაზე სასრიალოდ დახავდი წვიმას ეკიდეც ვეთებს გეშინო და გაშვება ხელის ცხრამეტის ხარდა კვლავ ღრუბლების ბალისე გძინავს შენი გული კი ისე უნამდვილ სიყვარულს ელის დრო გადის მაგრამ ასე სწრაფად ვერ იგებ როგორ გიხდება კაბა გვირგვინი და ვარდების ტახტი დღეს უფლისათვის ბაფთიანი პატარა გოგო ჩემთვის კი უფრო 19 წლის პრინცესა გახდი